ღირს თუ არა Galaxy S10-ის კიდვა. Galaxy S10 ეს არის ძალიან ლამაზი ტელეფონი. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო მისი ულამაზესი ეკრანი. Samsung-ს წლების განმავლობაში უკვე არ ეშლება არც დიზაინი, არც ერთად ტექნოლოგიური სიახლეები და ინოვაციები და მით უმეტეს არც ეკრანები. მათ შორის თქვენთვის ძალიან ბევრისთვის უსაყვარლესი iPhone-ების ეკრანებიც საერთოდ Samsung-ის წარმოებისა, ისე რომ იცოდეთ. მეჯდუბრო ჩემ გავარია ინფორმაციისთვის ვამბობ. მაგრამ ეს გადავდოთ იქითა ვიდეოსთვის, სხვა დროს იყოს. ეხლა გვისაუბროთ ჩვენს Galaxy S10-ზე. უბრალოდ წადით მაღაზიაში, ნახეთ სტენდზე, მოძებნეთ, ხელში დაიჭირეთ და დახედეთ აი ამ სილამაზეს, რომელიც Samsung-ის Galaxy S10-ის სერიის ეკრანს ქვია. რა თქმა უნდა, მას აქვს ესე კამერის ხვრელები, მაგრამ ჯერჯერობით არ გვაძლევენ ტექნოლოგიები იმის საშუალებას, რომ მთლიანად ესე ამოაფარონ ჩვენი კამერები ეკრანის უკან და სელფი რატომღაც გადაიღონ ისე. თუმცა ძალიან ბევრი საშუალება, რომლებიც მოიგონეს სხვადასხვა ბრენდებმა, კამერები, რომლებიც ამოდიან ესე უკანა მხრიდან, მაგრამ როგორც ჩანს არ ამართლებს ჯერჯერობით ერგონომიულად, იმიტომ რომ ვერ კეთდება მათზე წყლის დაცვა და ასე შემდეგ. რაც შეეხება Samsung Galaxy S10-ის სერიას, მე ვფიქრობ, რომ ყოველ შემთხვევაში დღესდღეობით ყველაზე სწორი გადაწყვეტილებაა მიღებული Samsung-ის მიერ და სწორედ ამიტომაც გაუკეთა ეს პატარა კამერის ხვრელები. ჩინური საიტებიდან გამოწერის მოყვარულებისთვის კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ინფორმაცია მაქვს. მე გასწავლეთ ერთ ძალიან კარგ საიტს, რომელზეც აღმოვაჩინე, რომ AliExpress-ზე დადებული ერთი და იგივე საქონელი აი ამ საიტზე გაცილებით იაფია ხახნო და კიდევ რამოდენიმე ტრანსპორტირების გზა მოვიკვლიე, სადაც შესაძლებელია პირდაპირ თქვენ სახში, სადაც არ უნდა ცხოვრობდეთ საქართველოს ტერიტორიაზე, უფრო მეტიც, ზუსტად იმ ადგილას მოგიტანენ, იმ მომენტში და იმ წუთას, სადაც თქვენ იმყოფებით და არა მხოლოდ იმ ისამართზე, სადაც თქვენ ცხოვრობთ. არა აქვს ამას მნიშვნელობა, ქალაქში ცხოვრობთ, სოფელში ცხოვრობთ, ქვეყნის ბოლოში ცხოვრობთ, თუ საერთოდ მთის კენწეროზე. ეს კომპანია მოგიტანთ ზუსტად იმ ადგილას, სადაც თქვენ ეტყვით. GPS-ით მიუთითებთ კოორდინატებს და ამანაც ჩაგაბარებენ ხელზე. დაელოდეთ შემდეგ ვიდეოს და მე მოგიყვებით აი ამ კომპანიის შესახებ აუცილებლად დეტალურად, როგორ დავრეგისტრირდეთ, სად დავრეგისტრირდეთ, საიდან უნდა გამოვიწეროთ ჩინური ამანათები ყველაზე იაფად, აბსოლუტურად ყველაზე იაფად და როგორ უნდა მივიღოთ ეს ამანათები სახში, ქუჩაში, გარეთ, სადაც არ უნდა იყოთ, მოგიტანს კურიერი. აუცილებლად გადადია იქ ვიდეოზე, უნდა გავიწყდება და მიიღე მონაწილეობა გათამაშებაში, სადაც თამაშდება შენთვის საყვარელი და სანატრელი მობილური ტელეფონი. აირჩიე და დაელოდე მოგიტანს. თუ თქვენ გაქვთ ძველი ტელეფონი, მოძველებული ტელეფონი და გსურთ გააპგრეიდდეთ, თქვათ, Galaxy S10-ზე, თუ თქვენ უკვე გაქვთ Galaxy S6 ან S7 ან საერთოდ სხვა ბრენდის ტელეფონი ნებისმიერი და დაახლოებით 3 წელი ან 2 წელია არ გადასულ ხართ ახალ ტელეფონზე, კი ბატონო, მთლიანად სრულად გეთანხმებით, რომ აუცილებლად უნდა იყიდოთ. თუ კი რა თქმა უნდა აპირებთ ამ ტელეფონის ყიდვას და ვერ გადაგიწყვეტიათ რატომღაც ფიქრობთ, ყოყმანობთ და ასე შემდეგ, უბრალოდ წადით და იყიდეთ. დიდი ხანი ვაკეთებდი ამ ვიდეოს და დიდი ხანი ვიღებდი თქვა სხვადასხვა ტესტებს, მაგრამ ყველაზე მეტად რაც მომეწონა და რასაც ვფიქრობ, რომ აი ეს უნდა გამეშვა ზუსტად აი ამ ვიდეოში, ეს არის ტესტი, რომელიც გადავიღე მხოლოდ ღამის რეჟიმში. იმიტომ რომ დილით და კარგ განათებაში კალკულატორიც კარგად გადაიღებს. ამიტომ ავიღე Galaxy S10 და ავიღე ჩემი Galaxy Note 9. გავედი ქუჩაში, ღამე, გავედი უშუქობის რეჟიმში, გავედი ბარში, ანუ ოდნავ განათებული ადგილებიც გადავიღე და მოდით ერთად შევადაროთ, გვიღირს თუ არა
Galaxy S9 სერიიდან გადავიდეთ Galaxy S10 ტელეფონზე. კიდევ ერთხელ გიმეორთ ხახნა, თუ თქვენ უბრალოდ დიზაინერული თვალსაზრისით და მისი ინოვაციური ეკრანით და მისი სილამაზით გსურთ გადასვლა, კი ბატონო, მე არც არაფერს არ ვამბობ და არც არანაირი პრეტენზია არ მაქვს, მე სულ სხვა რაღაცას ვიძახი. აი მომენტში, როდესაც თქვენ ოდნავ ფინანსურად გიჭირთ, მაგრამ მაინც გსურთ რაღაცა ახალი ტელეფონის შეძენა და იმ შემთხვევაში, თუ თქვენ უკვე გააქვთ Galaxy S9 სერიების ან Note სერიის ტელეფონი, სწორედ აი ამ ვიდეოს შემდეგ თქვენ მიიღებთ რეალურ გადაწყვეტილებას. გნებავთ თუ არა აპგრეიდი Galaxy S9-დან Galaxy Note 9-დან Galaxy S10-ზე. მარცხენა მხარეს გვაქვს Galaxy S10-ის ფოტოები, ხოლო მარჯვენა მხარეს Note 9-ის მიერ გადაღებული ფოტოები. როგორც იცით, ეს ნიშანი ნიშნავს ფოტოს 100%-ზე გადიდებას. მოდით დავაჭიროთ S10-საც და დავაჭიროთ Note 9-საც. ეხლა მოდით დავაკვირდეთ დეტალიზაციას. თუ კარგად დავაკვირდებით აი ამ ჩვენს ფოტოებს, S10-ზე ნამუშევარია ჩემის აზრით მხოლოდ software-ზე და არა hardware-ზე. შესაძლებელია, რომ თქვათ, სენსორები შეიცვალა, მატრიცები შეიცვალა და ასე შემდეგ, მაგრამ სიმართლე რომ გითხრათ, მე ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში ამ ფოტოში დიცხოვებას ვერ ხედავ. არ ვიცი, მე მაინტერესებს თქვენი კომენტარებიც, ძალიან გთხოვთ, აუცილებლად დაწერთ კომენტარებში, რომელი მოგეწონათ, რომელი არ მოგეწონათ, საერთოდ ხედავთ თუ არა მათ შორის სხვაობას და რა თვისებები გამოარჩიეთ ერთ კამერაში ან მეორე კამერაში. როდესაც ჩვენ ვაკვირდებით გადანათებულ ადგილებს, Galaxy S10 გაცილებით კარგად უმკლავდება, ესე ვთქვათ, აი ამ გადანათებულ ადგილებს, ესე ვთქვათ, გადამწვარ ადგილებს შუქისგან, ვიდრე Note 9. თუმცა მაშინ ძალიან დიდ სხვაობას დიდად ვერ დაინახავთ, იმიტომ რომ უბრალოდ არ გქნებათ საშუალება აი ესე ორი ფოტო ერთმანეთს შეადაროთ. როდესაც მსგავსი სიტუაცია გაქვთ და ესეთი შემთხვევა გაქვთ, უბრალოდ იტყვით, რომ ნებისმიერი ფოტო რომ განახლოთ, თქვათ, Note 9-ის ფოტო და გითხრათ, რომ ეს არის Galaxy S10-ის ფოტო, ავტომატურად დაიჯერებთ, იმიტომ რომ აბსოლუტურად იდენტური ფოტოები გამოდის დაახლოებით ყოველ შემთხვევაში. მოდით გადავიდეთ შემდეგ ფოტოზე, მეორე ფოტო. აქ შეიძლება ცოტა აპეტიტი გაგიზიანდეთ, მაგრამ რა ვქნა, სხვა გზა არ მაქვს, იმიტომ რომ და გადამეღო დეტალიზაციები და ყველა სცენის მიხედვით მინდოდა შემედარებინა, ესე ვთქვათ, ჩვენი ფოტოები. თუ დააკვირდებით ხალხო, Galaxy S10 ოდნავ oversharpness-ი ახასიათებს, ანუ sharpness უმატებს თავის ფოტოებზე. მოდით დავაკვირდეთ აი ამ ადგილებს, შეხედეთ ფოკუსი სადაც გასწორებულია, ძალიან შარპენი ფოტოები კეთდება. ეხლა მოდით გადავიდეთ და შევხედოთ სელფი კამერას, როგორ მუშაობს, როგორ იღებს სელფი კამერა, როდესაც შუქი არასაკმარისია. მივახლოთ 100%-ზე და მივახლოთ 100%-ზე. თუ დავაკვირდებით, მეგობრებო, Galaxy Note-ის სელფი კამერა გაცილებით უკეთესად იქცევა, ვიდრე Galaxy S10-ის კამერა. მოდით დავაკვირდეთ დეტალიზაციას. კონკრეტულ შემთხვევაში არც ერთ სურათში, არც ერთ ფოტოში, რაც კი წარმოგიდგინეთ აი ამ ეტაპზე ჩვენს ამ ვიდეოში, არ მაქვს ჩართული არანაირი ეფექტი, არანაირი გამაუმჯობესებელი ფუნქცია, ესე ვთქვათ, და საერთოდ ყველა ფოტო გადაღებულია ავტომატურ რეჟიმში. ასევე მინდა გითხრათ, რომ ორივე ტელეფონი მეჭირა ხელში, ერთი მარცხენაში, მეორე მარჯვენაში და ვიგებდი სწორედ იგივენაირ ფოტოებს. არანაირი კადრების ცვლილება არ მქონია, არანაირი განათების ცვალებადობა არ მქონია და დავაკვირდეთ Galaxy S10-ის სელფი კამერას და დავაკვირდეთ ჩემს Note 9-ის სელფი კამერას. დეტალიზაცია გაცილებით უკეთესია Note 9-ის სელფი კამერაზე, ვიდრე S10-ის სელფი კამერაზე. შეხედეთ აი აქ სახეზე, საერთოდ სახის კანზე არანაირი ნაოჭი არ ჩანს, რაღაც ავტომატურად რაღაცა კანის გამაუმჯობესებელი ბიუტიფაია და ნუ იტყვით და ნუ დაწერთ კომენტარში, რომ ეს ჩართული იყო და არ გამითიშავს. კიდევ ერთხელ გიმეორთ, ყველა ფუნქცია, ყველა ბიუტიფიკატორი და ყველა ეფექტი გათიშული იყო და ვიგებდი მხოლოდ უბრალო ავტომატურ რეჟიმში.
ისევე როგორც ჩემსავენ Note 9-ზე. ამ სურათს თუ დავაკვირდებით, მოდით შევხედოთ აი გადანათებულ ადგილებს. შეხედეთ Note 9-ის კამერამ გადანათებული ადგილი ძალიან ცუდად დაიჭირა და პრაქტიკულად ამოუცნობია. თუ არ იცი და იმ მომენტში არ ხარ ნამყოფი და თუ არ იტყვი რომ ეს იყო ადრე აფაშური სურათამდე. Software-ზე რომ ემუშავოთ Samsung-ს გაცილებით მეტი ვიდრე აი ესე უცებ გამოაგდეს ჩვენი Galaxy S10 პრეზენტაციაზე, გაცილებით უკეთესი შედეგი მიიღებოდა ვიდრე აი ახლა ამჟამად აი ამ სურათებს როდესაც გადავხედავთ. კონკრეტულ შემთხვევაში დეტალიზაცია აბსოლუტურად იგივეა, ხალხო, იდენტურია, ვერანაირ სხვაობას ვერ ნახავთ. შეხედეთ, მარჯვენა მხარეს არის Note 9, მარცხენა მხარეს გვაქვს Galaxy S10. ახლა შეხედეთ, რომელი გადაღებული ფოტო არის უკეთესი. როგორც ნახეთ, 3-4 селфи ფოტო მაქვს გადაღებული იმისათვის, რომ არ გეთქვათ ან არ გეფიქრათ, რომ რატომღაც იმ მომენტისთვის ან არასწორად დავიჭირე ფოკუსი, ტელეფონი და ან კიდე რაღაცა ძალით გამოფუჭე, თქვათ, ესე თქვათ, კადრი. ძალიან ადვილი გასაგებია და სანახავია, რომ Galaxy S10-ის селфи კამერა გაცილებით ცუდად იღებს ვიდრე Galaxy Note 9-ის селфи კამერა. ამ კონკრეტულ შემთხვევაში ფაქტი სახეზეა, Galaxy S10-მა აჯობა, რა თქმა უნდა, ახაც ნომრები გაცილებით უკეთესად იკითხება ვიდრე აქ. აქ თუ დააკვირდებით ანთებულ ნათურაზე, ინფორმაცია არ იკითხება. აქ რაღაც ფაქტურის ამოკითხვა კიდევ შესაძლებელია და როგორც ხედავთ, S10-ის კამერა ამ შემთხვევაშიც ჯობნის. Note-მა ვერ გაართვა თავი და ძალიან თეთრია ყველაფერი, გადანათებული, ვერ დაიჭირა ვერც კედლის ფაქტურა, აი თუ შეხედავთ ამ ადგილს, აი აქ S10-ის შემთხვევაში კედლის ფაქტურაც ძალიან კარგად ჩანს. მიუხედავად იმისა, რამდენიც არ უნდა მეთმინა და რამდენიც არ უნდა მეჰეიტებინა, აი ეს წარბი მაინც ჩემ ხელში აღმოჩნდა Pixel 3 XL. დაელოდე ამ ტელეფონის რევიუსაც. ძალიან მალე იქნება. დროებით, ჩაშეხდებით შემდეგ ვიდეოში. ნიშა იყო თქვენთან ერთად. და ჩემი ვიდეოები ნელ-ნელა უფრო და უფრო იხვეწება და საინტერესო ხდება. კარგად.